მედია კავშირი ობიექტივი განაგზობს მუშაობას, ეს გადაცემა სამართლის მეორე ნაწილია. მე ვინც ახლა შემოგვიერთდა შევახსენებ, რომ ჩვენ სტუდიაში ყავს დეკანოზი კონსტანტინე ჭინჭარაძე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მამაო, რომ თქვენ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. ჩვენ სწორედ მარიხუანას თემებზე გვაქვს დათმობილი სწორედ ჩვენი ეთერი, ჩვენი გადაცემა. აი პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრეთ სასულიერო პირები იყვნენ საკანონმდებლო ორგანოში პარლამენტში 19-ში 18 სექტემბერს მაგრამ არ ვიცი გაითვალისწინებენ თუ არა ხელისუფალნი და გაითვალისწინებს თუ არა პარლამენტი სასულიერო პირების აზრს და მოსაზრებებს ამ მარიხუანის კულტივიზაციასთან დაკავშირებით და მის ლეგალიზებასთან დაკავშირებით ამას ჩვენ ყველა ერთად ვნახავთ. იცით რა მამაო მე მოვისმინე რომ თქვათ გაყვეს კანონი ასე ვთქვათ ერთი რომ დეკრიმინალიზაციას გავაკეთებთო და მეორე ნაწილი ვთქვათ რასაც ქვია კულტივიზაცია და ვთქვათ მოყვანა და ექსპორტი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ის გადადეს მაგრამ ეს გადადეს რაღაცა დროით თორე კი არ იძახიან უარსო ვთქვათ არ გავაკეთებთ რა ხო სწორე გავიგე ეგეთი აზრია რომ არა მოიხსნათ ის ესე არ იძახიან რაღაცა პერიოდი გადადეს ახლა დაიწყებენ რაღაცა თავისი აქტივების შეკრებას და იქ ეს ხალხი ძახილი რომ რა კარგია და მარიხუანა გადაარჩენს ჩვენ ქვეყანას და ეკონომიკას და ლარს და ყველაფერს და ჯანმრთელობას და შემდეგ რაღაც პერიოდის შემდეგ კვლავ დაუბრუნებიან ამ ფაქტორს. მე სწორად გავიგე, ხო, ესე იგი, იქ არ არის ლაპარაკი რომ არა, საერთოდ აღარ ვაკეთებთ ამას. იქ რაღაცა პერიოდით გაიწვიეს და გადადეს. ხო, ეხლა ნებათა ღელვა საზოგადოებაში გასაგებია და გადადეს ეს თემა თვითონ სამსჯელო თემა და გთხოვეს რომ გადავდოთ, მაგრამ არსებითად ნამდვილად არ საუბრობენ, მეც ასეთი შთაბეჭდილება დამჭა რომ აი მთლიანად რომ მორჩა და გათავდა ამ საკითხზე არ ვისაუბრებთ. შეიძლება არჩევნების შემდეგ კვლავ დაიწყოს ამაზე საუბარი, შეიძლება არც ისაუბრონ და ისეთი დაჩქარებული ტემპებით რეალურად შემოგთავაზონ ჩვენ ესეთი მწარე რეალობა, რომელშიც უკვე აი გასაქანია ეს მსჯელობის მთავარი რა არის აქ ჩვენი პრეტენზიაც რაში იყო რომ უეცრად წამოვიდა აი ამ თემებზე საუბრის კანონის ლეგალიზებაზე ამ კულტივაციის კანონს გულისხმობ თორე ის უკვე ლეგალიზებულია ჩვენ და სამწუხაროდ უცებ წავიდა საუბარი რომ აი ამ ერთ კვირაში უკვე მოხდეს უნდა უცებ რეგულაციები და უნდა მივიღოთ ეხლა ჩვენი უნდა ვიცოდეთ ხალხო რომ თავარი პრობლემა რა არის აქ რომ ქვეყანა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა ვარ და სურთ გადაგვაქციონ კოლუმბია და ავღანეთი და კიდე ისეთ ქვეყნებად რომელიც არის ნარკომოვაჭრე. როგორ შეიძლება ქვეყანა ნარკოვაჭრობით გამოირჩეოდეს და ამითი ეკონომიკა წაწიოს წინ და ეს ქვეყანა იყოს შემდეგ უკვე ზნეობრივად გამართული. თავშივე უკვე პრობლემა არის. ჩვენ სულიერად უყურებთ აი ამ მოვლენას და გვაწუხებს ეს კევილი, ესე იგი ქვეყანა რომელიც ცდილობს რომ ეკონომიკა წამოწიოს ცოდვით აი ესეთი ქვეყანა ჩვენ არ გვინდა რა. ეს მოიტანს გაუთავებელ პრობლემებს, არა მარტო პრობლემებს, ომებს მოიტანს, იმიტომ რომ ჩვენ თუ იმ ქვეყნების ისტორიას გადავხედავთ, ხო და ხედავთ, ხო, ავღანეთში რა ხდება კოლუმბია თუ სხვა უამრავი ქვეყნები, სადაც ეს მიდის გაუთავებელი 50-100 წლიანი ომები. და ჩვენ ამისთვის რეალურად აი ამ ბინძური ფული რომელიც შემოდის აქედან ხო და უამრავ ახლა იქ რომ ახალგაზრდა გაერკვნება და ამაზე საუბარი არის აქ არის ქვეყნის გადაშენებაზე ქვეყნის როგორც ზნეობრივი ქვეყნის როგორც აი ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყნის და აი ამდენი წმინდანის და მოწამეების ქვეყნის რეალური განადგურებაზე იქნება საუბარი სიცხვილით თავის სად გამოვყოთ ხალხო თუ ამას მიიღებენ იცით რა, მე კანონ პროექტი რომ ვნახე, წავიკითხე, გავეცანი, საერთოდ მარიხუანა, ანუ კანაფისი, როგორც ახლა მარიხუანა ჟარგონად თქვია მაგას, კანაფის თვითონ ეს მცენარე 9 ტიპის არსებობს, 9 სახეობაა რა, როგორც ქლიავი, თეთრი ქლიავი, შავი ქლიავი და ასე შემდეგ. რო შევადარ, ან სოკოები, არის შხამიანი სოკო, არის შეოლებრივი სასარგებლო სოკო და ასე შემდეგ, ხო? საკვებად გამოსაკუთრებული სოკო. ამ 9-ში 3 არის, რომელსაც შეიცავს იმ თრობის ელემენტს, რაღაც ნივთიერებას, დანარჩენი არის უნებელი, ასე ვთქვათ, იმისგან თრობას ვერ მიიღებს ადამიანი.
ამ კანონ პროექტში რო იზახიან ჯანმრთელობისთვის არის ექსპორტ, ისაც კი არ წერია რომ თქვათ თრობა რომელსაც შეიცავს იმის დათესვა არ შეიძლება და მეორე თქვათ 6 სახეობა რომელიც ჯანმრთელობისთვის არის განკუთვნილი იმის დათესვა შეიძლებაო რა. თავიდანვე ტყუილი იყო ისაც რომ გამოვიდნენ პარლამენტის წევრები და კომიტეტის თავმჯდომარე ერთ-ერთი წამყვანი კომიტეტი რომელმაც თქვათ ამ საკითხებში გარკვეული უნდა თქვა რომ ჩვენო კი ბატონო ძალიან ბევრი შეხვედრა გქონდა საპატრიარქოს წარმომადგენლებთანო მრევლსახურებთანო საჯარო განხილვები გქონდა მრევლთან და მე როცა კითხეს აი კონკრეტულად დაასახელეთ ადგილი სივრცე ლოკაცია დრო რომ სად ვისთან გქონდათ ის რომ მე წაი არა მომავალში გვექნებაო გადააკეთეს რა გადააკეთეს ეს ყველაფერი. ის და აქვე თავიდანვე შეეტყო ნუ ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ აი რო არა ეკლესია რო არ ჩამოსულიყო, აი ეს პარაკლისი მახსოვს იმ ღამეს, ერთი 5 დღის წინათ იყო, სწორედ ეს თუ არ ვწდები პარასკევი იყო, უკვე შაბათი თენდებოდა, დიახ, შაბათი დაიწყო, იმიტომ რომ მე კვირას სამებას შევიკრიბეთ. შაბათი იყო თუ პარასკევი იყო მეგონი? არა, დღე მეორე დღეს წირვა ქონდა, შაბათ საღამოს შევიდა. შაბათ საღამოს, ბოდიში, შაბათ საღამოს, დიახ. შაბათ საღამოს და ეს ვერ გათვალეს, მათ რომ თქვა შეიძლება და სასულიერო პირები გამოსულიყვნენ და აგერ თავისუფლების მოედანზე, სწორედ განცხადება გაკეთდა, წირვა ჩატარდა, პარაკლისი ჩატარდა, დიახ, ამასთან დაკავშირებით. თორე აი ჩვეულებრივი ადამიანებით უბრალოდ ესენი არ ჩათვლდნენ საჯარო ვიღაცას რაღაცა კითხონ და პირდაპირ მიიღებდნენ ამ კანონს რა. ამ კანონს. მაგრამ აი მე იმიტომ მოვყევი ეს პატარა ისტორია რომ საშიშროება კიდევ არის. უკრავ დაუბრუნდნენ ამ თემას. აუცილებლად. და თქვათ აი მე წეგანაც პირველ ნაწილში შემოგთავაზე ხო არ ჯობია რომ თქვენ ერთად რაღაცა გავიაზრო და იქნებ კონსტიტუციაში ჩანაწერი მივაღებინო და თუ საჭიროა ხმათა რაოდენობაზე ჩვენ არ გვიჭირს არც 200,000 და არც 400,000 შეგროვება რომ ხო არ ჯობია რომ რაღაცა ჩანაწერი გაჩნდეს თქვათ კონსტიტუციაში რომ საერთოდ ამ თემაზე აიგზავნოს საქართველოში ყველანაირი საქმიანობა. ღმერთმა გესმინოს რომ ეს მოხდეს. ჩვენ ნამდვილად მაგითკენ ვართ მოწოდინებულები და უნდა უთხრათ ჩვენ მოსახლეობას რომ სასულიერო პირების გამოსვლა ეს არ იყო რამე ხელოვნური ამბავი, არამედ ეს იყო იმ გულის ტკივილის გამოხატულება, რომელიც უკვე დააგროვდა ჩვენში და ჩვენ რეალურად ხედავთ, რომ გამოსვლით ამ პოზიციის დაფიქსირებით დაახლოებით 200 მდელი ვიყავთ გამოსულები, ეს 200 არ იყო ის შეზღუდული რაოდენობა, არამედ იმ მომენტში, ვინც იქ მოვხდით, ხო? იქ ის ხალხი გამოვედა, რომ მთელი სამღვდელოება და მთლიანად ეკლესია აი ამ პოზიციაზეა, რომ ჩვენ შვილებს, კაცო, ვერავის ვერ დაუთმობთ გასაფუჭებლად რა. შეუძლებელია ეს ჩვენ, არ გვეკითხებიან ამას და ისე აკეთებენ ყოველივეს, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ყველაფერი ვიღაცების ინტერესებს ემსახურება იმ ბოროტი ძალებისა, რომლებიც შეიძლება ქვეყნის გარედანაც არიან და იქიდან მართავენ ამ პროცესებს, გარკვეული ფინანსური ინტერესი იყოს შეიძლება აქ და ძალიან ბევრი რამ შეიძლება იყოს, მაგრამ ჩვენთვის ეს არსებითად ამას მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენთვის თავარი არის ჩვენი ფასეულობის დაცვა. ამიტომ ჩვენ არაერთხელ გავედით და კიდევ ერთხელ გამოვალთ ქუჩაში, არა მიტინგების და პოლიტიკური განცხადებებისათვის, ამას ხაზს გაუსმევთ ჩვენ, არამედ ჩვენი შვილების ნეობრივი გადარჩენისთვის ამას გავაკეთებთ კიდევ არაერთგზის და უნდა იცოდეს ჩვენმა ხელისუფლებამ და მომავალმა ხელისუფლებამაც კიდევ ვინც მოვა და იმის მერეც ვინც მოვა, რომ შეუძლებელია ამის გაჩერება ამ პროცესების, იმიტომ რომ ქართველი კაცი ბუნებით არის თავისთვის სიწმინდისადმი მებრძოლი. და აი ამ სიწმინდისადმი ბრძოლა დღეს ჩვენი ბრძოლა, სწორედ ეს არის ჩვენი დიდგორიც და ბასიანიც და მარაბდაც და ყველაფერი ეს არის დღეს. აი ამ კუთხით უნდა ვიბრძოლოთ დღეს ხმალი საღება არ გვიწევს ჩვენ ხელში ხმლების აღება, მაგრამ ჩვენ გვჭირდება სულიერი მახვილი. ახლა ავიღოთ, უნდა ეს არის პირველ ყოვლისა ლოცვა და მეორე ეს არის მართალი სიტყვა, რომელიც საჭიროა და რომელსაც ასედან ელოდება ქართველი ერი. აი ამ ორ ძალაზე იყო ყოველთვის ეკლესიის და სამღვდელოების, ესე იგი, სიძლიერე გამოხატული. სხვა ჩვენ არაფერი არ გვაინტერესებს. ღმერთი იყოს ჩვენთან და მეტი არაფერი არ გვინდა ჩვენ. სხვა ვინ უნდა მოგვერიოს ჩვენ. ეს არის პრინციპი.
და ამ პრინციპით ცხოვრობ ჩვენ დღეს. აი მობილური უკავშირდება ჩვენი მაყურებელი შემოვიყვანოთ ეთერში და გავunagdzოთ საუბარი მოგესალმებით გამარჯობათ გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ ძალიან გვარ გამითიშოთ რომ ჩემი აზრით თქვა მე ვარ ომის ვეტერანი აფხაზეთიდან ვარ მე მაინტერესებს ვინ უნდა დაიცვას ჩვენი ქვეყანა თუ ჩვენ ეს კანონი ამ ოცნება რომ მიიღოს ვინ უნდა დაიცვას ვინ ჩვენ ჯარში ვიყავით ომის ვეტერანები და მუშაობდით იზორიას დროს ყველა გავყარეს ქუჩაში და ის ხალხი მუშაობს ის ნაცნობ მოძრაობა ახალაების ბანდები დღესაც მუშაობენ იმ ჯარში თავდაცვისთან და ჩვენ ის ნაუმარი ხალხი ვინც სამშობლოს ვისწავლით ქუჩაში გავყარა იზორია ეხლა მე მინდა უცხო თავრობას თქვენ თუ ეს კანონი შემოიღო რომელი ახალგაზრდა წავა ჯარში და დაიცავ თავის სამშობლოს ნაცნობრობა რომელიც ყველელები არიან რომელიც დახოცეს ქუჩაში ბოკერია რომ ძისი პარლამენტში და კალბატონი ირმა სწორი თქვა რაც იცინიო სულ მალე მოვა შენი დრო და შენ აგებო პაც და მართლა მოვა ამას არა მარტო ნაცნობრობა და ბოკერია დიდი მადლობა ცოტა როგორ დიდი მადლობა თქვენი ზარისათვის თქვენი პოზიციისათვის აი ამ ჯარის თემასთან დაკავშირებით სწორედ ეს პოლიტიკური ორგანიზაცია აი გირჩი რომელმაც ეს საკონსტიტუციო სასამართლო შეიტანა სწორედ ეს სარჩელი და ეს საკონსტიტუციო სასამართლომ დაუკმაყოფილა მას სარჩელი და ეს ადამიანები აგროვებენ ახალგაზრდებს რომელიც ეუბნებიან ჩაშემოდით რაღაც სექტა აქვთ გაკეთებული და ჯარში არ წახვალ და იქიდან თავს იზრვენენ ეს ახალგაზრდები ძალიან მიმზიდველია ზოგიერთი მე აი რა უწოდო ეხლა ამ ახალგაზრდებს ვინც ეხლა გირჩის გაწევრიანდება მაგ სექტაში და იმის გამო რომ ჯარში არ წავიდეს ეხლა თუ ეგ არის ყველაზე მაგის ბოლო აღარაფერი აღარ არის რა პლინტუსზე ქვევით არის ამ ახალგაზრდების ავტორიტეტი ნამდვილად და სწორედ აი ერთ იგივე თემას აღვივებს ეს აი ჯარში არ წასვლას ეს იმას კი შესახებ გვისაუბრია ადრეც და კიდევ ერთხელ და 1000 ჯერ ვისაუბრებთ რომ ეს პოლიტიკური პარტია გირჩი არის პირდაპირ ვიტყვი ამას ქვეყნის მოღალატე. იმიტომ რომ ეს საზოგადოება, რომელსაც ისინი ნარკომანებად აყალიბებენ და თავის სექტაში, აი ამ რელიგიურ სექტაში შეყავთ იმის გამო რომ არ წავიდეს ჯარში, ამაზე დიდი ღალატი არ არსებობს. და წარმოიდგინეთ ახლა ეს განარკომანებული ახალგაზრდა, რომელსაც არაფრის თავი აღარ აქვს. არც ოჯახის შექმნა უნდა, არც ბრძოლა უნდა იმას, არაფერი არ უნდა იმას კაიფის გარდა. ხო და აი ასე ამას მიზანმიმართულად აკეთებენ და თქვენი პათოსი ბატონო კარგად გვესმის ჩვენ და მისაღებია ყველანაირად რომ ეს ქართული სულისკვეთება, მებრძოლი სულისკვეთება სწორედ აი ასეთი პიროვნებების და ასეთი საზოგადოებების მეშვეობით ნადგურდება. და ჩვენ სწორედ ამიტომაც ვამბობთ რომ ეს პირდაპირ კავშირშია ჩვენ ქვეყანასაც ვერ დავიცავ და იმ ბრძოლის უნარიანობასაც ვერ გამოვიჩენ თუ ჩვენი შვილები არ გავზარდეთ აი სულიერ მებრძოლებად, სულისკვეთებით ქართველებად და არა იმ მახინჯი სულისკვეთებისა, რომელსაც გირჩი გვთავაზობს ჩვენ როგორც ვითომ და ფასეულობას. ეს არ არის და არც ფასეულობა, არც თავისუფლება და არც არაფერი, ეს არის დეგრადირება ერისა ახალგაზრდებისა და ამიტომაც ეს გამგულმა გამოგვიყვანა ჩვენ მაშინ ქუჩაში მიგვიყვანა პარლამენტში მოგვიყვანა აქ და კიდევ მრავალგზის ვისაუბრებთ ამის შესახებ თუმცა დღედაღამ ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ ეკლესიაშიც და მთავარი ძალა მაინც არის შინაგანი ძალისხმევა სულიერი ძალისხმევა თუ სულიერად ეკლესიასთან ურთიერთობით, თანაზიარებით იმ მადლთან, რომელიც ეკლესიაში არის და ჩვენთან რაზეა საუბარი აქ, რომ ეკლესიის ისტორია, იგივე საქართველოს ისტორიაა და თავდადებული ქართველები რო ყავდა შალვა, ბიძინა, ელიზბარი, დავითი, კონსტანტინე, 100.000 ქართველი, ეს ხალხი ვინ იყო კაცო? საერო ხალხი იყვნენ, რომლებმაც გადაწყვიტა, რომ სხვანაირად ცხოვრება არ შეიძლება და აი ამ მიუხედავად იმისა, რომ ხშირ შემთხვევაში იცოდნენ, რომ დასრულდებოდა ეს ყველაფერი მათი სიკვდილით და მოწამეობრივი აღსასრულით, ეს ხალხი მაინც იბრძოდა და იცოდნენ, რომ ერჩივნათ არა აქ ხანგრძლივად ცხოვრება ამ წუთის სოფელში და ეს როგორ გითხრათ, ესეთი სიტყვასაც ვერ პოულობ, გაფუფუნებულ მდგომარეობაში
უფრო ისეთი სიტუაცია მინდა ვთქვა, მაგრამ არ ვიტყვი, რომელშიც დღეს რეალურად ცხოვრობს ჩვენი მავანი, რომელიც აი ამ ცხოვრების მცდარ ცხოვრების წესს გვთავაზობ ჩვენ, მხოლოდ იმისათვის, რომ ამ ქვეყნად ისიამოვნოს, ამ ქვეყნად კონდეს ფინანსური უზრუნველყოფა და მისთვის აბსოლუტურად განულებულია ის ფასეულობები, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ დღეს. და ეს არის ყველაზე დიდი ტკივილი, რომ ფინანსური ნომერ პირველი პრობლემა გახდა დღეს, ფული, რომელიც ფაქტობრივად ყველა პრობლემის გადაჭრის გასაღები გახდა. სამწუხაროდ ჩვენთვის ეს ასია და ამას უნდა ვებრძოლოთ ჩვენ და ვებრძოლოთ უნდა ისევ იმ მაგალითით, რომელიც ჩვენს ეკლესიას გააჩნია და ჩვენს ქართულ ისტორიას გააჩნია. ეს არის და ეს სხვანაირად ჩვენ ვერ გადავრჩებით. ორი დიდი ფასეულობა, ეკლესია, ეროვნულობა. ამის ურთიერთ შერწყმით ხომ ჩვენ მივიღებთ უდიდეს შედეგს, რასაც გვია საქართველოს გადარჩენა და ჩვენ მომავალი შვილების მომავალ ცხოვრებას, ბედნიერ ცხოვრებას. და ენა მამული სარწმუნოება ეს დევიზი ყველას გვახსოვს ჩვენ ადრეულ ასაკიდან მე მახსოვს და მაგ დევიზის ირგვლივ იყო გაერთიანებული ქართველობა და ენა მამული სარწმუნოება ეს განუყოფელი სიტყვებია ილიას დევიზი და მაგაზე უკვე გაერთიანება ჩვენ ვიტყოდით სარწმუნოება ენა მამული უფრო თავში იყოს ჯობია იმიტომ რომ თუ სარწმუნოება არ შევინარჩუნეთ ჩვენ და რეალურად ამ სარწმუნოებაზე დგას და რეალურად ამ სარწმუნოებამ გადაგვარჩინა ჩვენი ქვეყანა როგორც ეთნოსი აი ამ უმძიმეს ვითარებაში გეოპოლიტიკური ვითარებას გულისხმობ რომელშიც ყოველთვის იყო საქართველო დღეს არ არის მარტო ყოველთვის ასეთ უმძიმე მდგომარეობაში თვითონ ევროპაც შეიქმნა იმ ნიშნით რომ ქრისტიანული წმენა იყო ევროპა აი როგორც სახელმწიფოები ევროპაში მაგ ნიშნით შეიქმნა რომ ქრისტიანობა და ჩვენ ზიზველი ევროპელები და ეხლა რაღაც გვინდა რომ გადავიქცეთ უზბეკეთი ან ტაჯიკეთი ან ავღანეთი და პირიქით თუ მივდივართ პროგრესისაკენ ეს გზა ვერ დავინახე მე ეხლა ეს რეგრესის გზა რასაც გვთავაზობენ ეხლა რომ მივდივართ ავღანეთში ვთქვათ ჩვენ დასავლეთშიც და აღმოსავლეთში და ჩრდილოეთში შეგვიძლია დადებითი მომენტები დავინახოთ და ის დადებითი რაც აქვს ის ავიღოთ მივესალმებით ამას მაგრამ ჩვენი ფასეულობების ხელშეუხლებლობის პრინციპით. ეს შეიძლება რაღაცნაირად ლამაზად შეიწყოს ჩვენთან ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით, რაღაცა მატერიალური თვალსაზრისით, კი ბატონო, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ჩვენ სულიერ ფასეულობებს ეს არ უნდა ეხებოდეს. იმიტომ რომ ჭეშმარიტება იყო, არის და იქნება ერთი და იგივე და იმის ცვლილება არ შეიძლება და დიდი მადლობა მამაო ძალიან საინტერესო საუბრისათვის ჩვენ ტელემაყურებლებს შევახსენებ დეკანოზი ოსტატნე დინჭარაძე იყო ჩვენი გაცემის სტუმარი ძალიან საინტერესო თემებზე ვისაუბრეთ იყავით ფრთხილად გვადევნეთ თვალყური იმიტომ რომ ჩვენ გვინდა რომ ჩვენი ერი საღი იყოს ჯანმრთელი იყოს და ამასთან დაკავშირებით აი მედია კავშირი ობიექტივი სწორედ აშუქებს ამ პრობლემატიურ საკითხებზე და აკეთებს გადაწყვეტილებას